ეს ღინო პატივის ცენას მისახონებს. მართლაც სამეფოა. რაც მთავარია, შატო მუხრანის ყოველი წვეთი მხოლოდ ჩემ მამულებიდან მოდის. ეს ცოდნა შენნა გადასცა ჩემ შვილებს. ორძნის კრეფოა ლოცვას. ევანი მაშინ უნდა მოახდროს საწურშიო. დაახლარდა ეტყოს და ხასიათი შეინარჩუნოს. თან ისე ფრთხილად უნდა გააკეთო, რომ არც ერთი მარცვალი არ დასიანდეს. ესე იქნება სამეფო ვინო. ვინო ჯიხაში რომ მოხდება, უნდა აცავო, რომ ისუნთქოს და გაიხსნას. შატო მუხრანი, მეფურად კეთილშობილი.